Sopeli. Ამ სოფელში მიმდინარეობს ძალიან დაძაბული ორთაბრძოლა. ჯემალა და თემურა ერთმანეთს ერკინებიან და გამანადგურებელი სვლა ჩაიდინეს ორივემ, ჩამოვიდნენ თბილისში და მიიღეს მონაწილეობა ტელეკომპანია იმედის გადაცემაში, რომელსაც ჰქვია ადრენალინი. ადრენალინის ეს ნაწილი ჩვენს შოუში. ლაშასებადი ცნობილ საზოგადოებას მოგესალმებით. ეს არის ადრენალინი იმედზე და ჩვენ დღეს განსაკუთრებული სტუმრები გვყავს, ჯემალა და დემური. რა თქმა უნდა, დავალების შესასრულებლად. კი ბატონო, კი, სადავარ. თქვენა სადაურის ხიტლაძე ხარ, გენას ვარ. სადაურის ხიტლაძე ვარ, სადაური თელაველი ვარ მე. მანანასი ვინახარ? მოიცა, მოიცა ბიჭო. რა მანანა, რა ხიტლაძე ხარ, რა? რა საერთოს გამონაკლისია? რა შე მე მოგიდგება შენაც მოდა გამარჯვებით. კარგი, კარგი, შეხარდეთ აღარ ვერკვევით არაფერში. მაშასე პირველი დავალება ჩვენი კანდიდატებისთვის, რომლებიც ერთმანეთს შეეჯიბრებიან ძროხის თვალების ჭამაში. რა არის? რა რა არის? მაინც არ არის ეს ჩემ ძროხა. ჩემი ძროხა მაინც არ არის. მაშასე პატივცემულო ტელემაყურებლებო, სოფელ ქვემო ღორის ნეხვის გამგებლობის კანდიდატეს მოუწევთ საშინელი მატლების ჭამა. მზად ხართ? აუ, რეგა. სად არის მატლები? მატლები სად არის? სად არის მატლები? ეს რა არის, გათო? მე ბიჭო, მეკონა ალაფუშეთი გაიგეთო, რო გამოვიარე მანდი თუ გაიგეთ ჩემსო და აუ, ის შემჭამე რა, ისე ვაიდი რა, გემი იყო. ხოპა. დავალება საკმაოდ რთულია. ორივეს 12 წუთის მანძილზე მოგიწევთ აი ამ ჭიქების გამოსვლა. ამ ჭიქებში კი, როგორც ჩვენთან მიღებულია, ასხია ყავა. აუ, ბიჭო. ყურადღება. წავიდა პირველი წუთი. მიდი, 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 კარგია, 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 კარგია. მიდი შენამას გააკეთე. არა, არა, ეს არ იქნება, ეს უნდა დაცალო. გოლომდე უნდა დაცალო. აუ, ბიჭო. თემა. აბა, როგორ ახარ? უზე დაგადგა? ჩემს უკან თბილისის ზღვა, რომელიც თქვენასე ძალიან მოგეწონათ, ბატონო ჯემალა. და ერთმანეთს შეეჯიბრებით ყვინთვაში. ბატონო ჯემალა, მზად ხართ? ყურადღება! რამდენი ხანი ძლებს ადამიანი ესე? 20 წამი ძლებს მომზადებელი ადამიანი. 20 წამი. უთუმეტეს ესე ძიმე ცივხალში. გავიდა 20. ეხლა 20. 40 წამია. აუ, მაგდენს არ აგაძლებს ბიჭო, იყო ხინა. რამდენი ხანს ძლებს ეს ადამიანი? ყველას დიდ ხანს, ამდენ ხანს. 2 წუთი ახევარი მაქსიმუმი. 2 წუთი ახევარი. მიდი ჯემალა, მიდი. გაუძელი, გაუძელი. ბიჭო, 3 წუთი ახევარია უბედა. შვერი არის რა გინდა. ჯო მაშველები? მაშველები. მაშველები, მიდი ჩაგვიდეთ ეს დახტება. აი, ისა ბიჭო, იქნება სოფლიო რეკორდი. მაშველები, მაშველები, დრაზე, დრაზე, დრაზე. მე მაშველები რა უმედურებაა ბიჭო, აცადეთ გასა რა, აი იყო რა მომივიდა. ჰაჰაჰა